არსებობენ ერები, რომლებიც ერთ წინაპარს იზიარებენ, მაგრამ დედამიწის ზურგზე ერთადერთია ქართველი, რომელიც თავად არის წინაპარი რამდენიმე სხვა ერის. ქართველის შთამომავალი არის ჩერქეზი, ქართველის შთამომავალი არის ოსი, ქართველის შთამომავალი არის ყაბარდოელი, ქართველის შთამომავალი არის ლორეელები, იგივე ლურები, ქართველის შთამომავალი არის ჰემშინები, ქართველის შთამომავალი არის ეტრუშები, იგივე ეტრუსკები, ქართველის შთამომავალია არგონები, ქართველის შთამომავალია მაჭარები, ქართველის შთამომავალია ივერნები, იგივე იბერები, ქართველის შთამომავალია პელაზგები, მინოსელები, მიკენელები და ასე შემდეგ. ყველა ეს ხალხი თუ ეთნოსი ერთიანდება G გენეტიკურ კოდში. 80 მილიონი ადამიანი დედამიწის ზურგზე. ჩვენ ყველაფერი ჩვენი გვაქვს, მაგრამ პატივცემთ სხვათა კულტურას. აი ეს არის ქართველობა.